რაღაცა. ხო, რაღაცაც ირმუშკები. ნერვიულობ ცოტა, ხო იცი. პირველად მოდის დირექტორი ჩემთან სახში სტუმრა და მინდა რომ ყველაფერი კარგად იყოს. ჩაიფიქრე მერე. კი რა, განერვიულობ საყურად, ნახე, თითქოს ყველაფერი მზად მაქვს უკვე. ჩემი ცეცხლი ხარ შენ. მომისმინეთ. საიდავსოთ ახლა ჩემი დირექტორი. იცი რა ვიფიქრე. აი აქ დავსოთ. ნახე, შეხედე, ბზარი რა კარგად ჩანს აქედან და ნახოს ერთი რა პირობებში ცხოვრობს მისი თანამშრომელი. შენ რა მყავდი ზოგი? მოიცეცდი. ა? კი. ეხა უფრო აი, ხო, კარგი. ისე მომისმინე. წითელი მწვანე ფხალი წითელი რო უყურს ჩემ დირექტორს. წითელი ფე, აი, ჭარხალი გვაქვს. ჭარხალი არ უყურს, გოგო, წითელი უყურს. მაშინ მწვანე ფხალი ჭამას, წითელს შეხედოს. ხო, აი. რა უნდა გიქხო, ეს რაო, რა სგეონება, პირდება რა მე ეს გავუღიმო. რა ვიმპირდება კი არა, შაბათი დღეს დამიმატა, გოგო, სამუშაო. აუ, რა მაგარია. და არის მაგარი, შაბათი დღე რომ დამიმატა? ეგ არა, მარა, შენ ჩასახლებულ ნათესავს რო ვერ ნახავ? ხო, ეგ არის. აუ. მოიწრა. აუ. ეს მაგემრელია. აუ, კახახერე, შვება რა. განგენია. აი, ბიჭო, კაი, ვისა გიგა. დღეს დირექტორი მოდის ჩემთან რა და ძან ხოლმე ხა ცოტა ისე მოიქეცი, ნაკლები დალიე, ცოტა ელაპარაკე და რა ვიცი. სახლიდან ხوار წავიდე, ბარე. მე მე ძალიან კაი სიზავ. მიხუმრე ხალბატონო იმა. მე არა. აი ეს რა. ხუმრობა, რა ის ხუმრობა, კახა? ამდენი ხანია ფიცნობდა. ერთი არ გიხუმრია. თავი დამანებას უთხრა. 4-5 დანაჩანგალი რაუბედურება დირექტორი მოდის და რაფეხა. ეს აი უმორი, აი? რაფეხა. მაგარი. ახა ისე რაო, ხელფას მოგიმატებო, რას გეუნება? ხელფას რა ვიცი, რას მომიმატებს ეხა ხელფას დღეს თუ იტყვის ამეს თორე. შეიძლება კი მომი არის. ხო, მოდი მაშინ ხინკას შე რა შემოვიტან. შევხედავთ სიტუაციას და იმის მიხედვით. ხო, ჯობია. ხო, აი, სწორია, სწორია. კი, კი, ხო, თუ არა და ატოვაჭა. მოვიდა, მოვიდა. გააღე, გააღე. შევხედე? თქვა. აი, სწორია, კი, კი. გააღე, გააღე. გამარჯობა ბატონისტან მომზანდი. მომზანდი ბატონისტან. მომზანდებით. აი, ეს ჩემ მეუღლეა იმა. ვა. ო. რაღაც ცოლი ხონდა. აა. ის მომადებს არ ნთხოვია ეს მეუღლეა. ბატონდი მომზანდი. აი, აი, ურმარილი, გასაჯდები, საჯდები. აი, აქეთ დავზანდით, აი აქეთ დავზანდით. გამოტოციალ, აი, იქით დავზანდით. კი, მომზანდი. გვენდა. გამოიჯი ხალხს გამი გამო გამოიჯი ხა გამოიჯი დავზარდი დაკეთე დავზარდი ჩანთა საქმე რა თქმა უნდა ერთით რა ბიჭო გამიგია რომ დირექტორებს ძალიან მაგარი ცოლები ყავთო და შენს დირექტორსაც თუ ეყოლა ლამაზი მეუღლე შეიძლება თვალეს ჩაპაჭუნება აგი ოთიში ფორმაში არ ვარ დღეს ემაპატიეცა გამარჯობა, გამარჯობა. ჩემი ნათესავი. გიგა, კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩემს სახლში. ჩემი ნათესავი მეუღლე. დიდი მადლობა რომ მეწვიეთ ჩემს სახლში. ლატოში ეს. ბიჭო, ჩემი და შენი რამ გაყვა ხა თუ ნამიოქს მირთყამრო რაღაცა მოშორება. აი, ხომ დაიწე ხა სერიალები და რა ყველაფერი გაგათა. ვაი მე მირთვით გეხვეწებით არ მოგერიდოთ. მეზობელთან ნამსხრები მაქვს, ეხლავე შემოვიტან. კარგი, კი, ეხლავე ხა. მირთვით რა, მირთვით. ძალიან კარგი. ბოდიში. ბატონო ტრისტან. აი, გემრიელი ტყემალია. კი, გემრიელია. ო, მაშინ. მე ყმაია. ჩემი თებში რო ტყუილად არ გავსვა რომ შეიძლება რომ გავსინჯო თქვენგან გავსინჯოთ. ო. და ვინ ყოლა ჩანო? შენ გადაპარაკე. ისა, რომელი ხარ? მოდი. ახა! ბაქში. ო, ხარ, მოდი, მოდი, შემოდი. მომისმინე. ჩანა. აუ, ეხა არ მიგა წყალი ჩამოვიდაო 3000 ლარი გადავიდა. ბიჭო, არა, არა, კაცო, არა, წყალი გერა, შენ დათესავი ჩამოდის და გეხვეწებს ზურათ აღარ ჩამო შუა და წყალი ჩამოუშვა რა პრობლემა. ჯენკა. გოდიში და დაველაპარაკე ნაპატი. ოზე ხო რა და ბოისე მაღაზია სულა. ჯენკა, დაჯენკი. ბოისე მაღაზიაში მოდივარ და რამე ხო არ გინდა? ერთ. არა, რა ვიცი, უგინა ძაღლი დამიტოვე და გიგა წაიყვანე. არა, კაცო, ხო გიგა არა და. ჯენკა. აი, დავო. აი, გოდიში და რა. ჯენკა. ბოდიში რა ბატონო ტრისტან რა. მოგი ახლა შეგა. დავლიოთ ხო? დიახ, დიახ. დავლიოთ. აი, კახას გაუმარჯოს, კახას, კაი ბიჭი არის კახა.
კაი იურისტი არის, კახა და კახა შენ გაგიმარჯოს. მადლობა. ვინ არის ფინანსისტი, გოგო? მე ხო გითხარი, შენ იურისტთან წამიყვარე თუ გოგო ფინანსისტი რატო წამიყვარე? საქმე მქონდა იმასთან თანაც. გაგიმარჯოს კახა რაში. მადლობა, მადლობა. ძალიან უყვარს კახა, იცით? ისე უცბად იცის ჩემ ატრესტონ შეყვარება. ერთი საათით დავიწყეთ ურთიერთობა და უკვე 6 წელია ერთად ვარ. ეს ლაპარაკო შედე და ლაპარაკო. ისე კახა, ა? აი ბიზნესი კაია, სადა? აი უაქტიურობ ხო? შენს გამო უაქტიურობ რო გაწინაურებს და ჩალიჭო და გეხმარებს. რა ჩემ რას მაწინაურებს ბიჭო? რა, შეიძლება საკეთებ. ეხლა მასე დამაწინაურებს და გამაგდებს სამსახურიდან. გამაგდებს სამსახურიდან და დავჭები უხეთ პასუხს. საჭიროა ეს მოვიდეს საშე დარჩები შიე. ო, ეგ არ მაწყობს ისე. ო, არ გაწყობთ ეგ შე. ნი თიქრა კაბატონცია. აი, ნევლუდი მოვიდა კვენეტაძე. აა, მე ხარი არ არის სამსახურში თქვა კაცო. დასულია თქვა, საქმეზე არ დასული თქვა. ვაი, მე უკაცრავად ვერ მივხვდი. რა ვერ მი აი, ჩემი მდივანი მეგონე უცებ. არა, ჩემი მეზობელია, მადლობა. მოგძანდით, მოგძანდით. მოგძანდით. მელოდგიტია. ხოდი, გამარჯობა, ჩემი გამარჯობა. როგორ ხარ? როგორ ხარ? გამარჯობა, გახუნია. გამარჯობა, გენაცვალე. ეს შემოგელოთ, ჩემი თავი. კაცო, ვიფიქრე. ვიფიქრე, კაცო, სტუმრის ხმა შემომესმა, რომ ვიჯეკი სახში და ვიფიქრე, კახასთან ის ხوارა სტუმრა, ჩემი ზმაკაცი თქვა, კაცო, ის ჩემი ზმაკაცი, სახელი თქვენ დადანა? ისთან ხო, ჩემს ბაგას ტრისტანი ხوارა, სტუმრატკა, ვიფიქრე, ხოდა. დივანი ვიფიქრე, ნახავ ჩემს ბაგას ტრისტან, გარი თქვენ დადანა? სარდელიშვილი, სარდელიშვილი. ისთან სარდელიშვილი, კაცო, ჩემი ზმაკაცი, თელკალაკი ისნობს, კაცო. ისა ხო და მივალ ნახავ ტრისტან სარდელიშვილს სამუშაოდ თქვენ? ბიზნესმენი. ბიზნესმენი, კაცო, უმუშევარი კაცი ვარ, კაცო და იქნება დამასაკმოს რაღაცა. ახლა უმუშევა 50 წელია უმუშევარი ვარ და იქნება დამასაკმოს თქვა. რამდენი თქვენ დახაზავდნენო? 1000-1500 ლარი ახლა მაწყენს რა კაცო არ ჩემთან. მელოდიებია, ნუ შევაწუხეთ ახლა სტუმარი კაცი დირექტორია ჩემი და არ შევაწუხეთ რა ახლა. არა კაცო, როგორ ახლავები ახლავე წავალ კაცო. ახლავე წავალ ახლა. აბასა ცალი ახლა მე დასალევად ცალი რა კაცო. დასალევად ფალია ხალ დილაც ადრე ვარ სამსახურში რომელსაც ეიწება თქვენთან 10-ზე ვიცი 10-ზე სამსახურში ვარ ხალ მისასვლელი კაცო საწალია მაგდენი წავა ماشي დაქტაოთ და 13 13 დანა რა 13 13-ში მაწყობს ხელფასი იმიტომ რომ 14-ში მაქვს პროცენტი ბანკში ვიდივა კაცო ვიდივა რაზია ლაბა ჰა გამიცხარი? აკი, არ მიყვარს ხურძენი, მაგრამ თუ თქვენ მაძალეთ, აი ავიღებ მაშინ, აკლა ბატონო. არც მარკალი მიყვარს, მაგრამ თქვენი ხატრი დავიღებ, ერთსაც კაცო კარგად დიხარ. არა, ხო, აი, კარგად დიხარ, შემოგვიდა, ჩემი თავი. 10-ზე ვარ, 10-ზე ვარ, კონსაქტაკი. აი, ამის ა ისეთი მოდი ბიჭო. რა მოდი ბიჭო შე? რა გინდა და მოდი ბიჭო. ბატონო ტრისტან მაპატიეთ. მომაწოდე. ეს მომაწოდე, მომაწოდე. ხო ეს. ეს დაუდეთ, აი მიირთვით რა კაცა მივიცი რომ ძალიან გიყვართ და თქვენთვის მოვამზადე, გეხმარებით. მუშია. რა ხაპარაკო, რა ხაპარაკო, გულით არის ყველაფერი მომზადებული, გეხოწები. ხო, ნამდვილად, აბა. აი, მაშინ რა ფერი ხარ? შენ რა ფერი ხარ, ირმა? ჩაი, ჩაი, ჩაი. ჩაიო, ჩაი. კიდე ხარ? ჩაიო, იმა ჩაი, ჩაი, და მოვიცა, ჩაი, და მოვიცა. ამას ახლა კაია ჩაი მეყავს. კი, კი, აი ხავე, ბატონო ისა ჩაი. ჩაი, სპეციეს ისენ. კი, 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 ბატონო ისა, კი. ვაკანსია ხო არა გაქვს სამსახურში რა? პატარა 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 მე ვაკანსია რა პატარა ადგილი მინდა მე პატარა კაბინეტი პატარა მაგი და პატარა ლეპტოპი პატარა საკაკალდე პატარა სკამი და ყველაფერი პატარა აი კაი კაი აღარ უნდა ეს მე ბაეს ბატონო წვისთან ნუ მიაქცევთ ყურადღება სავიდან ჩვენს ეგრე გონებოდა პატარა ადგილიც მეყობა შემოსასვლელში მაგრამ ზოგჯერ მე და ამას გძინავ შემოსასვლელში პატარა ადგილი არის ესე დოკუმენტები ახლა აი კაცი ხარ შე აი კაცი რა მე ვიფიქრე ახლა ფიქრობდი თან რომ ჩამდი თან ფიქრობდი და შეიძლება შენი დაწინაურება შეიძლება ასე ბატონო ტრისთან უარს გეტყვით ბატონო ტრისთან ჭერი აქვს ახლი აქვს ყველაფერი მეუღლე მანქანა დასაწინაურებლობის მეტი რა სულები ხო არ ხარ და რა გაიწ გირეკა რას მირეკავე ტელეფონი დალომბარდე ტელეფონზე გირეკა ტელეფონი დალომბარდე ჩემ ტელეფონზე გირეკავს შენი დალომბარდე მეზობელთან არის ჩემ მეზობელო გირეკავს ხომ ჩახვალ და გადი აბა ოდი შე და ბატონო ტრისთან აი ბატონო ახლა აი ტიპს გამოგიწვით გეხვეწებით ახალ ლოგიტან. აი. ხო არ გვემღერა? ვიდა
ეს ბანს ვიტყვი, ბანს ვიტყვი მე. ბანს. ბანს. რაბანი ამხელა დირექტორი კაცი ხართ, სოლო უნდა იმღეროთ. ბატა, აბა, ამდე არა, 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 არა. თქვენ იმღერეთ, მე ბანს ვიტყვი, მე ბანს. როგორ გეკატება? ბატონო ოტრისთან, როგორ გეკატა სოლო? რა? სოლო უნდა იმღეროთ, ბატონო ოტრისთან, ასო. რა, რა ვიცი. კარგი, იმღერებ მაშინ. ხო, კი ბატონო. გა პრინდიშაო მერცხალო. ამ ლამაზი ჰანგების ფონზე მე მინდა ჩვენი ურთიერთობისად ეძლო დავლიო ბატონო ტრისან. იმა გადაუხედა. ნამდვილად მიხარია. კაცო კაცო თქვენი უფროსი მეგობარი რომ ყავს. ახერა კაცი. გვერდში რომ მიდგახართ და გარი კაცი. ეს ეს გარი კაცი. ძალიან მიხარია და ბედნიერ. კაცული კაცი გადაუხედა. იმა გადაუხედა. აიხარეთ და ამ ურთიერთობას გაუმართოს. დალიე ბიჭო და დალიე. არ მინდა მე შეტანე. კარბატონო, შეგედეთ რაც აღგზელო თქვა, შეგერაც ვარ. ბიჭო, რა აბანკი. როგორ გეკარა, რა აქვს ქენ არ გაწყენია ბატონო ძისთან. შემოდი, რა გადაგებრიდა, შემოდი. აი, გამოდი, გამოდი, გამა წამოდი. არა, ბატონო ძისთან. წამოდი, ნახში. არა, ბატონო ძისთან. ბიჭო, გადი და ერთი ცოტა ხანი გადი და. გამოდი, ნახში. არა, არა, ბატონო ძისთან ძალიან ოთრა გეფეთ და ძელზე უთაში გავიყარი დავაბა. რა მოდი, ნახში, არ მინდა ნახა გამიშვი შეგერა. გეხვეწა ბატონო ძისთან. გამიშვი ნახა სახში გეუბნები და დაგაწინაურე. არა, რა ჩო დაწინაურებაზე კი არის ბატონო ძისთან. თქვენი პარტიის შემა მიწოდა. ვიცე პრეზიდენტად დაგრაგნიჩნავ. აი, ბატონო ძისთან მაღაზე კი არ არის, უბრალოდ მაპატიეთ რა. მაგერ ხელფას თავი დამანებე. წამოდი, ხავო. ბოდიში რა ბატონის აღარ განმეორდება. და ბატონო ძალა დიდი ბოდიში რა. დიდი ბოდიში რა. რაო? ხელფას მოგიმატებდა ვიცე-პრეზიდენტთან დაგნიშნავო? ბიჭო, რა ვიცი, შენც მას იგი, ხო? კი. სულ ჩემი სარჩენი როგორ უნდა იყოს? ბიჭო, სულ ჩემი სარჩენი.